Mihail Saakashvili's video მიმართვების გავრცელებას დაემთხვა მძიმე ტექნიკის მობილიზება თბილისსა და რეგიონებში. Სამართალდამცველების გადაადგილება შეინიშნება განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის მესამე სამმართველოსთანაც. Შიდა პერიმეტრზე ცოტა ხნის წინ მიკროავტობუსით დამატებითი ძალები შეიყვანეს სამმართველო, ასევე მოამარაგეს სასმელი წყლით. Რა ხდება ამ წუთებში ადგილზე და შეგვიძლია თუ არა იმის თქმა, რომ უწყება განსაკუთრებულ რეჟიმზე გადავიდა. Ანა ბარათაშვილი არ უკვევს დეტალებს. Tiagoram, ce îndi lider în Europa, cine a gansat când a sa ministru, gansat cu trebul da vale bata departamente, smisa me samar tolstan, ce îndi amdroi stus, arce guzlia, zustat, cu atrom, samar tolstan, ce lebi, azar muzeari, în gada sulebi, tum sag, di lider și ei nici neba, gada adgileba, ac periodul od, mesa me samar tolstan, și ședian, manca nebi, ședianes didi odenobit, sa smelit, calda, ase vei microautobusit, ședian es samar tolstan, ce lebi, ce îndi ase vei bicavit, ortajali samar tolstan, tum sa, rogorți, i cu itres, concretul ăsta ortă ceala și mobilizează arăris. Arăris mobilizează, cam obișnuită. Arăris mobilizează, ucat salat. Ucat salat. Dacă bares. Azar muză gata. Rodis cam obișnuită. Ar fi mobilizează arăris sau ce? Ars apire, ar fi tavole băsuri arăris ce? Ce ară? Și ne gândesc că ministrul Moadgile a zgâcat, am temat să-mi dau și rebit comentarii, rogorții sa ambops, imi s-a dus rama arce, rama ceaiaros, și da, usap tot gare, mă și am să-l tisaris, șecmnili, concretul lui Gupe Bida, și ni gada ad gilde bien, la ceheba, kit cu astura, tom gada ad gilde bien, da, aris tu ara cazar muli, și ne gândesc că ministrul Moadgile a zgâcat, aseti gada ad gilde bien, aris cu old gilde, da, mă și ca să cori ara periararis. Საქართველოს ყველა ტერიტორიულ ორგანოში შექმნილია სპეციალური ჯგუფები იმისათვის, რომ არჩევნება ჩაიაროს მშვიდ და უსაფრთხო გარემოში, მობილიზებულია პოლიციის შესაბამისი დანაყოფები, რაც შეეხება განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის გადაადგილებას, აღნიშნული არის ჩვეულებრივი სტანდარტული გადაადგილება, რომელიც ყოველდღურად ხორციელდება. შესაბამისად, არანაირ რამე სპეციალურ გადაადგილებას ადგილი არ ქონია. Როგორც უკვე გითხარით, ჩვენ დილიდან ვიმყოფებით შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის მესამე სამართველოსთან. Აქ პერიოდულად შეინიშნება გადაადგილება, მესამე სამართველოში შედიან მანქანები და შეიყვანეს სამართალდამცველები, თუმცა ჯერჯერობით ჩვენ დაზუსტებით არ შეგვიძლია თქვა, არიან თუ არა ძალოვნები გადასული ყაზარმულზე.